Da zaire kıyam, mutkare sahafet kes tutaşarız da, masasak yaşın da, da tüm emu dare bozun. Bağ yaşıl da tetsiyan tabize, kote makasısım, kada olsun da Maria mi tatilis pantiyonu yo, onda da maşine sazı kodu evas, to dayı kalkıp da masas resiz bir saplavi kankralıya. Ayrıca eti, dreye bir gada itenler akıya katılma halkma, nemi de gavacı resleksi, kem patronat, tap kobelat, vega ukhedat katı katsevs, zeda şüli ganakhevda, orçevit oveps da iyansevs. Rakı kınba çöğün sayıdı, matan hınşi, anu çirşi, etmeni tizviz uçko, çavar devidi kasa çirşi. Mağra mutko razda edemiz, an siyaves, an sikages, vay imat mitsem xod, mogu zulez da, dakvages. Uçko edik imiz cüze, mosapun taos, sxavkrit gükraos, sizx gamokcos, çöğeti çöğetat, ar birz gagoslis, zvas gamokros. Sakatulu matla gavzakıya, im xas, რომელიც აი ამ აღწერება გამოხრეს. გამოხრულია დღეს საქართველოს და თუკი მასში რა ქვია ის იუნკერები მიდიოდნენ სამშობლოს დასაცავად იმ ქვეყანას ეკვა საქართველოს და სამშობლოს. დღეს ამ სამშობლოს რა ქვია აღარ ქვია. მარტო იმ წითელი ყაყაჩების გაკეთება არა რა ქვია მთავარი რიტუალი შედუმართად კი ვაშენ მოყოსი აუ და ხდებოდეს ის რა ქვია რაც დღემდე საქართველოს ხდება. მე წინა ქადაგებაში ასე აკეთქვი აღარ და გამიმეორე საკუთარ თავზე გამოცადე რა უბედურებაა და რა ურდოები მიუსია რა ქვია ქართველ ხალხს კერძოდ როც ადრე ბანკში ბანკთან ყოდა გარკვეული ვალი ბანკს უფლება ჰქონდა აი ამ ვალის გადახდის გამო შედის ბინა გაიყიდა და აი ამ ენაზე გაეპარაკებოდა დღეს უკლებლივ ყველა მიბაძა ბანკს არასეულს აიმე დაწესებულება რაიმე კომპანია პოლიკლინიკა სამატყოფო უმაღლესი სასწავლებელი აქვია ბანკი გაზის კომპანია დენის კომპანია ყველა გასაურება აქვია ერთიანით გადაიხდი ჯარიმას ესე იგი არ გადაიხდი ხდება 5 ლარიანი აქვია რასაც ავტობუსებში უწენ ჯარიმას 65 ლარი ხდება დენის რაღაცა გაზის ჯერ 100 მერე 600 1200 და ბოლოს უკან აწერია ან გადაიხდი ამ თახას ან და კომპანია იტევს აქვე უფლება სასამართლოს გიჩინოს და ბინა დაგიყადახოს და გაგიყინოს ესე იგი თელ კომპანიები გრაბალგან ერთი და ქვია ინსტრუქციით გაგიყიდი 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 ბინას ანუ სულს გართმევი რომ არა ვიღაცა უჩინარი ხელი რომელიც აი ამ ყველაფერს აქვს მართავს და ესე იგი ზურგი ეს ინებას ვეგაბედა ანუ მიზად რა დასახული ქართველი კაცი დაჩის აქვს იმ სოფლის იმ აგარაკის იმ აქვია ბილის გაეში რატომ უნდა გადასახდე აქედან თუ შაჰაბასმა გადაასხა 300000 და ქვია ქართველი და კახერი მაშინ იმ ფეიდანის აქვია დროს დღეს მილიონი ახევარია გადახეჭილი, ვინც დარჩენები ვართ, იმასაც გელეკებია, რა ქვია, ხედა რა ისე წეწვეთა, წეღამ ძანა, რა ქვია, მეუფემ. ის არ გეკოთქენ არა დაასვა ის დოტინა დატოვა, სოროსმა დატოვა და ესე რა ქვია, თავისი ძინი დაიკვა ოფელა. ის პროგრამა მუშაობს და მუშაობს, რა ქვია, ჩვენივე სისხლის თუკი მაშინ იყო ერთი სერგა უჯუნიკი ერთი ფილმებმა ხაზე, დღეს სერვასლების გამოდინ. ესე იგი, საქართველოს გავს, რა ქვია, ორნაწილად გაყოფილი. კრავები და ბატკნები, გასაპასები და მეორე მხრივ რა ქვია, ტურები, მგლები და აფთრები, ვინც რა ქვია, დააყაჩახოს და გაპასოს და დაგდაგდეს, აკეთოს ყველაფერი. საქართველოს ეს დღეს საქართველოსი ბრძოლა. თუკი მაშინ ტესეკა ოსმალეთი და რუსეთი რა ქვია, ბიზანტია, დღეს მთელი საკუთარი სიცხე და ხოლმე ქწოვოს ყველაფერს, რომ ადამიანს ხელი აგაღებინო ყოველგვარ რა ქვია. მომავალზე. დამშვიდობით, მიწაწყალო. მასთან ერთად ქართლის ერო გულ ხოდა ენატკილო ჩვენო მრავალჟამიერო სულ უსისხლოდ მოისპობით აღაც კლა და აღაც ლედა საკრავ იარაღად ხოდ გამოდგება მონოგო ლედა ესე იგი გავაწლები და აი ეს რა ქვია ნელენე თან თავი თქია აღმოიხება ყოველი რა ქვია ქართული საქართველოსი ამიტომ იმ ტეს რასაც სოროსი ქვია თუ რაღაცა გლობალიზაცია ქვია თავისი მიზანი გაგაჩნია როგორ უნდა რა ქვია გადაგაჯიშოს ამ შოუებით, ამ რაღაც ადამიანი ასგადოსენ ცესიუსები და მამაძაღლებებით რა ქვია, ეშმაკის მანქანებით და ადამიანს დღეს მამაძურები მეუნებოდა, ისეთ ვითარებაში ჩავადმევი რომ ნაცალკოს ადამიანს აქვს დაკარგული ყველა თავისი გაჭრებია. აი ამ მდგომარეობაში მივად. აი თუ რამ დაგვახონა აგვირია გზა და კვალი, სასიკეთოს ქართველისთვის ვერ ამზადებს მომავალი. აი ეს უპასუხეს პოეტს რა ქვია, იორმა და ალაზანმა. არა და როდესაც ილია მართალი წედა მამულო საყვარელო შენოს გაყვადებიო ისე წავიდა ილია მართალი აი ამ ქვეყიდან იმ ციტამოს ტრაგედიის შემდეგ რომ ამ კითხვაზე პასუხი შენოს გაყვადები მას გაცემული და მიღებული არ ჰქონდა როცა ვაჟაფშაველი ამოდა კიდევაც ახავ გაზახურს ყენ მოღერებულ იესაო ეს სული წავყდა ვაჟაფშაველს აკაკეთეთ როდესაც ქვდება სიკვდილის წერს მეც მივიდა შენს მიდიხარ
Ket kovbi sakatolo. Mesaj çıkarım işte, mesaj çıkarım çıkarım bi. Rakot zaltis piyas delo. Kağıtın da bitir. Rops. Ra mazde samtu xaro. Mete xoda dekmiş velo. Tadı yode da, fikro de esara sakatolo. Kana brava saturun ya sakatolo eko sava da istek eder eko sava bari. Ayes xaki romes ya sakı ağar ağar os kök es bedik bari. Ayes u kadar o kök poes gurs. Magda. Sasi ket oysa fentizom. Şen su kolani monatule bivat. İm tıklebit. Da im dinarebit tıklebit. Romeli çamodineba Kavkasyon'dan. İm Kavkasyon'ya kakluri, Amirani. Amitom, kovev dinares, tito çöti çamak sakıya Amiranis, ayam, kuruhu zidan, romesas artemi, ukotmiz. Amitom, in en başı, romesiyat çöğün gavirta çöğün şülebi, ibanebiyan, tito çöti Amiranis'a çöğün sakız mohatrili, akhenden gavundere, mohatrili da tavsay şöps, imcaz gazkız gümüntak gülü. Sasikato şeyin sulağında ikiz gazaçıydı. Mentazak olsut, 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 m